Ართული აზროვნების ერთ-ერთი
Ay, asamos, me parece que taos, asamos. Suilogismois, romelars, tanchesitroi, twinie, uonoars, raisa, gagonebai, suiza, mier sitruis. Raimes gagoneba sulis mier sitkhuyeris. Raimes sitkhuyeris sulis mier gagoneba, anu gageba. Gageba igor gagoneba. Gageba gaazreba. Gagoneba ara, gageba. Mos aris tvinie gareshe. O, esegi silogizmi qopila ert-ekti tavari ragats, romlis sashualebitats qdeba shemetsneba ragatsis gageba da gaazreba. Da, amas moaqoles Ioane Petrici, da, aha, da skimaitsa davdvar. Da, ai es ari skimai, romelits davdvar. Ak heda. Sami ragatsa ari kalebi dakavshirebuli. Kho, amaebze gvekneba saubari, es. Kidura ragatsebebuli, ari da ari shua ragatsa. Ese kidura terminebi ragatsnaira da shua termini sashualebi ukavshirdeba ertmanetan. Kho, umi am shuas ukavshirdeba. Ami საშუალებით მათ შორის გაიგრძნობა კავშირი. და ეს არის სწორედ რაცაც სილოგიზმი აკეთებს. აზრობრივ კავშირს ამყარებს ორ ტერმინს შორის მესამე ტერმინთან ამორის მიმართების ასოციაციაში. ანუ გავხსენოთ ახლობით სადვარ. ვიზი რობოტის არქიტექტურა, ტელე შენა დიაგრამა. ესე იგი, რა არის მნიშვნელოვანი, რომ გავიხსენოთ? დღეს რო ამ სილოგიზმებზე გავაგრძელოთ რამდენიმე რამ. ერთი არის, რომ ცნებებს ჩვენ გადმოვცემთ ტერმინები. ო, ტერმინი არის ცნების შესატყვისი ენაში. და ტერმინი გვაინტერესებს ტერმინების მხოლოდ მოცულობები, ანუ ის სიმრავლეები, რომელსაც ისინი აღნიშნავენ. შინაარსებისგან მოცილდით, ასე ვთქვათ, დავტოვეთ მხოლოდ ფორმა და გვაინტერესებს ამ სიმრავლეების მხოლოდ მოცულობა. და ეს სიმრავლეები ერთმანეთს როგორ მიემართება? აღწერია მაგალითად აი ამ დიაგრამაზე. ხო, სულ ხუთი საშუალება აქვთ ორ სიმრავლეს რომ ერთმანეთს მიემართოს. აი ესეც დაგვჭირდება. ჩა დიაგრამების მეთოდით ჩვენ ვიცით როგორ უნდა გავარკვიოთ მოცემული მარტივი კატეგორიული წინადადება ჭეშმარიტი და თუმცაა. და დღეს ვნახავთ რამდენიმე მარტივი კატეგორიული წინადადება ერთმანეთთან როგორ არის შეკავშირებული. კიდე ერთი რაღაც რაც გვჯობია რომ ეხავე გავიხსენოთ, არის რომ ჩვენ გვაქვს დაშვება რომ ყველა ცნება არის არაც არის. ანუ თითოეული ტერმინი აღნიშნავს არაც არის სიმრავლეს. ეს ცნებათა ლოგიკა, არისტოტელეს ლოგიკა არის არაც არის ცნებათა ლოგიკა. ეს აღნიშნავს რომ ცარიელი ცნებები საერთოდ უნდა გადავამდოთ და საერთოდ მათზე არ ვისაუბროთ. უბრალოდ ამ კონტექსტში ჯერჯერობით აი ეს დაშვება გვაქვს რომ საუბრობთ არაცარიელ ცნებებზე და ვცდილობთ გავიგოთ როგორ არიან ისინი ერთმანეთთან შეკავშირებული. მაგით, ესე იგი, გავიხსენოთ პირველი ლექციები, ხო, რა არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომ წყობრი აზროვნება, ზუსტი აზროვნება გავაანალიზოთ და აღმოვაჩინოთ კანონზომიერებები, რომელიც მას საფუძვლად იყოს. აი ეს ეხლა ამ მიზნით ჩვენ რაღაც ორაზროვნებები ენას მოვაცილეთ. დავტოვეთ მხოლოდ ზუსტი შინაარსის ტერმინები, ზუსტი შინაარსის ცნებები და ამ ცნებების ურთიერთმიმართებები ვნახეთ, რომ როგორ გამოიხატება მარტივი კატეგორიული წინადადება, რომელსაც ასევე ძალიან შეუზღუდეთ ენობრივი საშუალებები, რომელთაც მათ შეეძლოთ ცნებებზე საუბარი. სულ ოთხი კავშირი დავტოვეთ, ხო? იმისათვის, რომ რაც შეიძლება გაგვემარტივებინა და დაგვეყვანა არსამდე, იმისათვის, რომ მე აი ამ დაცულ ლავსში გამოჩენებო მთავარი კანონზომიერება. ესე იგი, ეხლა გვაქვს ეს მარტივი კატეგორიული წინადადებები, რომლებიც რაღაცნაირად, რაღაც აზრებს განაგებენ, სამყაროზე რაღაცას ამბობენ, მაგრამ არ დაგვინახავს ჯერ სტრუქტურა, თუ როგორ უკავშირდება ისინი ერთმანეთს, რა ლოგიკური კანონზომიერებები
მართავს მათ ერთმანეთთან კავშირს. აი ახლა რო წარმოვიდგინოთ რა იქნებოდა, ესე იგი სტატიკური სურათი უკვე მოცემულია. სტატიკურად შეგვიძლია სამყარო აღწეროთ ამ მარტივი კატეგორიული წინააღმდეგობის საშუალებით. იმდენად რამდენადაც ეს შეზღუდული ენა გვაძლევს ამის შესაძლებლობას. მაგრამ დინამიკა, ანუ აზროვნებითი პროცესი, აზროვნებითი ნაბიჯის გადადგმა, ჯერ არ ჩანს. აი ახლა დღეს მაგალითად გვექნება საუბარი, რომ გადავდგათ სწორი ლოგიკური ნაბიჯი. ჯერჯერობით აი ესე გარედან რო შევხედოთ და წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება, რომ ორი მარტივი კატეგორიული წინააღმდეგობიდან ლოგიკურად გამომდინარეობდეს მესამე. რა პირობა უნდა შესრულდეს, რომ ჰქონდეს რაღაც ორი მარტივი კატეგორიული წინააღმდეგობა და ლოგიკური ნაბიჯის გადადგმა, ისე რომ რაღაც სხვა არაფერი არ გავაკეთოთ გარდა აზომებითი ნაბიჯის გადადგმისა, აქედან გამოვიყვანოთ მესამე მარტივი კატეგორიული წინააღმდეგობა. ხო, მაგრამ რაღაც საერთო უნდა ქონდეს. საერთო რა უნდა ქონდეთ? გასაგებია რომ მათ აქვთ მაკავშირებლები, მაგრამ ეს მაკავშირებლები დაკავშირებენ ტერმინებს, ხო? თითოეულ მარტო კატეგორიულ წინადებაში გვაქვს ორი ტერმინი: სუბიექტი და პრედიკატი. და ამ ორ ტერმინს შორის რაღაც ძმა, რაღაც საერთო თუ არ იქნება, ისევ ვერ მოხდება ამათი ერთმანეთთან დაკავშირება. ერთი მაგალითად თუ საუბრობს პინგვინებზე და ფრენაზე და მეორე თუ ლაპარაკობს ხაჭაპურზე და ყველზე, ხო? აქედან ვერაფერს ვერ გამოვიყვანთ. თუ რამე არ დაახმარეთ. რაღაც უნდა ქონდეთ საერთო. და ამ საერთო საშუალებით, ამ ერთი საშუალებით ხდება მათი გადაბმა და აქედან რაღაც გამომდინარეობს. აქაც ისევე როგორც ყველგან ვთქვით, ერთი და სხვა ესენი არიან გარეულები. აუცილებელია რომ რაღაც განსხვავება იყოს, რომ რამე გვითხრას მარტივი კატეგორიულმა წინააღმდეგობა, ორ სხვადასხვა ტერმინზე უნდა ლაპარაკობდეს, რომ რამე ახალი დაზრიანი გვითხრას, მაგრამ ორი ესეთი თუ გვაქვს ორი მაგალითი, ხო ესენი რაღაც ერთით, რაღაც საერთოთი უნდა დაკავშირდნენ, რომ ამ კავშირმა საშუალება მოუწევს, რომ ლოგიკური ჯაჭვი გავაგრძელოთ, ან დავწყოთ ისე. და ამის მაგალითიც, და მარტივი ჩვენ ერთხელ უფრო ვნახეთ, ესე იგი. სამყაროს აღწერთ ტერმინებით, რომლებიც ცნებებს გამოხატავენ. მერე დებულებები ამ ტერმინებს ერთმანეთთან აკავშირებენ და რაღაცას ამბობენ სამყაროზე, დებულებები ესა რაღაცა რაც შეიძლება იყოს ჭეშმარიტი ან მცდარი და რაც რაღაცას გვეუბნება სამყაროზე, მაგალითად რომ ყველა ცხენი ცხოვრობს. და ეს დებულებებით მოვაქციეთ გარკვეულ ფორმაში, რომელიც ახლა საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან ზუსტად გავაანალიზოთ მას კავშირი. ებზოთ აი მარტივი კატეგორიული წინააღმდეგობის ფორმაში. გვაქვს ახლა ეს მაკაზებით, მაგრამ დღეს რასაც გავაკეთებთ, იქნება რომ თვითონ თუ მაკაცე არის ცნებებს შორის ურთიერთკავშირის დამდგენი, ეხლა ჩვენ ნახავთ მაკაცებს შორის ურთიერთკავშირის დამდგენ რამაც. ანუ პატარა ესე იგი დასკვნებს, პატარა ლოგიკურ ნაბიჯებს, გამართულ ლოგიკურ ნაბიჯებს, რომლების საშუალებითაც შეიძლება მერე უბრალოდ თუ მსჯელობის აწყობა. და ერთი მაგალითი რაც აქ არის მოტანილი, მოდი გავშალოთ ეს მაგალითი, მაკაცების საკითხი ჩამოვაყალიბოთ. იქნება აი ესეთი პატარა დასკვნა. ყველა ცხენი ცხოველია, ყველა ცხოველი იკვებება, ყველა ცხენი იკვებება. სწორი დასკვნაა თუ არასწორია? სწორია. ხო, ეს ძალიან მარტივად ჩანს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ყოველთვის ესე მარტივად არ ჩანს ხოლმე და ერთ-ერთი ასას დღეს გავაკეთებთ, იქნება რომ გავიგებთ დიაგრამების მეთოდით, როგორ ამოხსნათ ესეთი დასკვნები, როგორ გავაკეთოთ ისინი მარტივად თუ არა მარტივად. ეხლა რომ გავაანალიზოთ, ესეი და გაგახსენებთ ამ ტერმინოლოგია, ხო? ამ დასკვნას ორი წანამძღვარი. ახან დასკვნა ერთი დანასკვნი ექნება და ეგრეც არის. და კიდე რაღაცებს შეგვიძლია აქ დავაკვირდეთ. ანუ მაგალითად დავაკვირდეთ, რომელიც რამდენი ტერმინი გვხვდება? სამი. სულ სამი ტერმინი. ამათგან თითოეული რამდენჯერ გვხვდება? ერთი, ორჯერ და თითოეულჯერ. აბა კარგად შეხედეთ თელ დასკვნაში. ანუ დასკვნაში თელ დასკვნაში ორჯერ თითოეული ხდება ორი. სულ შედის სამი ტერმინი და თითოეული ხდება ორი. აი ეს მახასიათებლები, ორი წანამძღვრის ფონა, სამი ტერმინის ფონა, რომელთაგან თითოეული ორჯერ ხდება, ამათგან წანამძღვრებში ხდება ზუსტად ერთი ორჯერ. აი ამ მახასიათებლებით აღიარება ის, რასაც ქვია სილოგიზმი და რასაც დღეს შევისწავლეთ. სილოგიზმი ეს არის უშუალო დასკვნის შემდეგ უმარტივესი ლოგიკური აპარატი, ლოგიკური აზროვნების აგური, რომლითაც მე აიგება ყველაფერი.
გარდა ამ მახასიათებლებისა თუ დაუნდობს ხო კიდე რაღაც მოხაზულობა აქვს ამას რომ აი ამ ცხოველებს თუ ხაზით შევაერთებთ და ასევე ხაზით შევაერთებთ იმ ტერმინებს რომლებიც ერთმანეთს უკავშირდება ამ მაგალითში რაღაც ფიგურას აღმოჩნდა რომ ეს ფიგურაც რაღაცის მთქმელი უბრალოდ ეს ფიგურა და აი ამ აკავშირებლების მიმდევრობა რომელ ზუსტად აღწერს ამ დასკვნის სისწორეს რაც განაპირობებს იმას მხოლოდ ამაზეა თურმე დასკვნის მართებულობა დამოკიდებული და არა იმაზე აქ ცხენი და ცხოველი ეწერება თუ საიმე სხვა ტერმინი და დავინახავთ რა ფორმის და რა მოხაზულობის დასკვნებია თურმე მართებული ამას დღეს თავიდან ბოლომდე ასე ვთქვა გავაანალიზებ პირველი რაღაც. აი ეხლა რაც ვულაპარაკებ, უბრალოდ კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს მნიშვნელოვანი ახალი ტერმინებია და კარგია რომ მათ განსაზღვრებას მივეჩვიოთ და თვითონ ამ ტერმინებსაც მივეჩვიოთ. ეგრე არის კატეგორიული სილობი. კატეგორიული სილობიზმი არის დასკვნა, სადაც ორ ტერმინს შორის მიმართება დგინდება ამ ორის მესამესთან მიმართების საფუძველზე. იმისთვის რომ გავიგოთ როგორ არის ორი ტერმინი დაკავშირებული ერთმანეთთან, გებულობ თითოეული როგორ არის მესამესთან დაკავშირებული და ამის საშუალებით გებულობ მათ შორის ურთიერთდამოკიდებულებას. ესა კატეგორიული სილოგიზმი. კატეგორიული სილოგიზმში გვაქვს აუცილებლად ორი წანამძღვარი და ერთი დანასკვნი. და გვაქვს აუცილებლად სამი თითოეული მათგანი მარტივი კატეგორიული წარმოადგენა და გვაქვს აუცილებლად სამი ტერმინი რომელთაგან თითოეული ხდება ზუსტად ორი. აი ამ ახასიათებლებს ყველას თუ აკმაყოფილებს დასკვნა მაშინ ის არის მარტივი კატეგორიული სინთეზი. კიდე რაღაც ახალი ტერმინები რომლებიც აი თუ გაიხსენებ პეტრიცის სქემაის მას უკავშირდება. იმ ტერმინებს, რომლებიც იმ ერთადერთ ტერმინს, რომელიც ორ წანამდღვარს ერთმანეთთან აკავშირებს, აი ეს კავშირი რო გაიბას იმისთვის, რომ დასკვნა გამოვიდეს, ხო? ერთი ტერმინი უნდა კონდეს წანამდღვრებს საერთოდ. აი ამ ტერმინს ქვია საშუალო ტერმინი. ეს არის ამ პეტრიცის სქემაში შუაში რო გადამბრმელი ცენტრი იყო ეს. და დანარჩენ ორს ქვია კიდურა ტერმინი. ეს კიდურა ტერმინები გვხვდება დანასკვნში. ესე იგი დანასკვნში რაც არის, ისინი კიდურა ტერმინი. მოდი ახლა ამას მივდიოთ ამ დანასკვნში რო გვხვდება ინტერმინებს. დანასკვნის სუბიექტს ქვია მცირე ტერმინი. დანასკვნის პრედიკატს ქვია დიდი ტერმინი. ესე იგი გვაქვს მცირე, დიდი და საშუალო ტერმინი. ახლა წანამძღვრებს განირჩევა იმის მიხედვით რომელი ტერმინი ქვდება მათში, ხო? ესე იგი თითოეულ წანამძღვარში ერთ-ერთი ტერმინი საშუალო ტერმინია, მაგრამ მეორე უნდა იყოს ის იმათგან ერთ-ერთი რომელიც დანასკვნში ქვდება. თუ ეს ერთ-ერთი არის მცირე, მაშინ წანამძღვარი არის მცირე წანამძღვარი. თუ დიდი ტერმინი ქვდება, მაშინ არის დიდი წანამძღვარი. ხო, მაგალითებს ვნახავთ ამას. არა, ამ ტერმინებს მე ხშირად გამოვიყენებ. აი ეს ტერმინები აშიფრირდება. იმისთვის რომ ამაზე ვისაუბრო. ისთვისაც სახელი ჭირდება ადამიანს და საგრებს ისთვისაც ჭირდება სახელი. ამაზე ვისაუბრებ მომდენო 3-4 წუთის განმავლობაში. სახელები ვარ დავარტე გავაცემს ისე რომ ისე. ესე იგი სტრუქტურა იქნება ყველა სილოგიზმის ეს. და ჩავწერთ ხოლმე სილოგიზმის ესეთი სტანდარტული ფორმა. ჯერ დავწერთ დიდ წანამდღვარს, მერე მცირე წანამდღვარს და მერე დაახლოებით. ამ სტანდარტული ფორმის ჩაწერასაც აქვს თავისი მიზეზი. დავწერთ მაინც და მაინც ეს. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის რომ უბრალოდ თანხმდებით რომ როგორღაც დავწეროთ ხოლმე ყველა სიმბოლი მივიყვანოთ ხოლმე რაიმე სტანდარტული ფორმაში. მაგალითად იმისთვის რომ მათი შედარება შეგვეძლოს, იმისთვის რომ მათი მოხაზულობის დანახვა შეგვეძლოს და ასე შემდეგ. სტანდარტული ფორმამდე მიყვანს ყველა. რა არის სტანდარტული ფორმა? ჯერ წერება დიდი განახლება, წერილი მე დავწერე. ესე დანასკვნში შეგვხვდება ორი ტერმინი. დიდი განახლება იქნება ის ყველა ცხოველი იქნება. არა, ზოგადად ჩვენ უნდა ნახოთ დანასკვნში რა. აი ხა მაგალითს გავაჩერ და იქიდან გამოჩდება ნუ ზოგადად. ეგ დანასკვნში შეგვიძლია ორი ტერმინი, ხო?
აღნიშნოთ ეს ტერმინები ერთ-ერთი სუბიექტი იქნება ესი და აღნიშნოთ მეორე ერთ-ერთი ესი და ესენი რა იქნება როგორც იმას მოძრაობა დიდი ტერმინი მცირე ცირა რომელი ეს იქნება ცირა ტერმინი იქნება დიდი ეხლა დიდი წამამწვარი იმით არის დიდი რომ დიდი ტერმინი შეიძლება ესე იგი დიდ წამამწვარში თუ საშუალო ტერმინს ემით აღნიშნავ ესე იგი ეს ორი ტერმინი უნდა ესეთ და პეთი აღნიშნოთ საშუალო აღნიშნოთ ემი მაშინ დიდ წამამწვარში რომელი ორი ტერმინი შეიძლება ემი მიდა ყველა ცირა წანამდროში შეგვდება ესი და ესე იგი სტანდარტული ფორმით როცა გვიწერია სილოგიზმი ხო თუ დანასკვნის სუბექტატებიც ესი და პეთი აღნიშნავთ საშუალო ტერმინს ემი მაშინ ცირა წანამდროში შეგვდება ემი და პე რაღაც კომბინაციით რომელი სუბიექტი იქნება ინას არ არიჩი ნებისმიერად შეიძლება იყოს მაგრამ აუცილებლად შეგვდება ემი და პე ცირა წანამდროში აუცილებლად შეგვდება ესი და ემი ეს არის ზოგადი სქემა, ზოგადი სტრუქტურა, რომელიც ეხება ყველა სიუჟეტს. ეხლა ალბათ კონკრეტული მაგალითი, ჯერ გეტყვით, რაღაც ალგორითმი განაბიჯებს უნდა გადავდაშლო, ნებისმიერ სტრუქტურას მანაც სტანდარტული. ეხლა ალბათ კონკრეტული მაგალითი და ის მაგალითი გაჩვენებთ ეს სქემა როგორ მოშლის. მე დანარჩენს დავალებაში. მეორე ადგილას დავწერთ მეორე წანამძღვარს და დანასხს მივუწერთ ხაზის კოდს. ეს არის სულ. ეს არის სტანდარტული ფორმით ჩაწერა. რა თქმა უნდა, თვითონ ეს წინადადებებიც უნდა გადავწეროთ სტანდარტულ ფორმამდე მივიყვანოთ. იმიტომ რომ შეიძლება იყოს რაღაც სხვა სიტყვები ჩამოყალიბებული და არ არსებობს ისეთი ცხოველი, რომელიც არ იყოს შეიძლება. და ეს უნდა მივიყვანოთ ზოგად დადებით ფორმით. ყველა არის უნდა ჩავწეროთ. ო აი ამ ოპერაციებს ყოველას ვჩამოყალიბებ, გვექნება სიმბოლიზმი ჩაწერილი სტანდარტული ფორმაში. და ახლა მაგოთ მაგალითი. აი ესეთი მაგალითი. უკვარ უნდა ვინდეს რომ წაიქოს ყველა შარი. სიმბოლი არის. ყველა შარი სპრელი ის ძვა პრავიაციი ამიტომ ზოგიერთი ზოგიერთი ძვა პრავიაციი რაღაც მსჯელობა არის. ეხლა ეს მსჯელობა არის თუ არა სილოგიზმი, ამაში უნდა დავიწყოთ გარკვევა. პირველ რიგში უნდა ამოვიცნოთ, რომელია დანიშნული. ამიტომ არის ასე თქვა გასაღების სიტყვა. ეს მიგვანიშნებს, რომ აი ეხლა იქნება ის, რასაც ვამბობთ. დანასკვი იქნება ეხლა. ამიტომ დანასკვი არის მართლაც აი ეს. რო ზოგიერთი ძალიან ცირე ზომის ობიექტი ძლავ გრავიტაციულ ველს ეკუთვნის. ეხლა ამ დანასკვში უნდა ვნახოთ რომელია სუბიექტი და რომელია პრედიკატი. ო ძალიან ცირე ზომის ობიექტი არის სუბიექტი და ის რაც ძლავ გრავიტაციულ ველს ეკუთვნის პრედიკატი. არის პრედიკატი. ეს საფუძვდება ეს გრავიტაციული ველი ხდება აი ამ პირველ წანამძღვარში. ხო ესე იგი ეს ყოფილა დიდი წანამძღვარი. ეს პრედიკატი იგივე პრედიკატი მეორე და აქ ამიტომ ეს ყოფილა დიდი წანამდღვარი ეს დაიწერება ზემოთ ეს მეორე დაიწერება შუაში და დანასკვი დაიწერება ქვემოთ აი ახლა ბარემა ეს ყველაფერი რომ გავაფენოთ და თან სტანდარტული ფორმით გადავწეროთ ეს სილოგიზმი თითოეული მაღაზი ვიღებთ აი ეს არის ამ სილოგიზმის სტანდარტული ფორმა შავი ხვრელი ყველა არის ძლავი გრავიტაციული შემქმნელი შავი ხვრელი ზოგიერთი არის ძალიან ცივი ზონის ობიექტი და ძალიან ცივი ზონის ობიექტი ზოგიერთი არის ძლავი გრავიტაციული ველი. მე ვიყარებ სტანდარტულ ფორმას. და ვხედავთ რომ მართლაც სამი ტერმინია თითოეული ორჯერ მეორდება.
ორი წამალებია, ერთი დანაცვით, ეგ ხო ახლა წესდება მარტივად. ეხა შეგვიძლია ეს ტერმინები აღნიშნოთ რაღაც სიმბოლოებით და კიდევ უფრო გავამართლოთ, ასე ვთქვათ, ამ სილოგიზმის ფორმის წარმოჩენა. ну так а ეს схема вот миси да карди ха ეს форма წარმოაჩინეს მაგრამ როგორ დავარქვიო ავი და ეცალი ცოტა საშალო ტერმინი რომელია მე მე საშალო ტერმინი საშალო ტერმინი რომელია საშალო ტერმინი აქ არის შავკრები ყველა სულია ზოგიერთი ძალიან მცირე ზომის ობიექტი ქმნის გრავიტაციას. იმიტომ რომ არსებობს ეგეთი მართლა, ზოგიერთი ერთად ამბობთ, რომ შავი ხვრელია ეგეთი, რომელიც პატარაც არის და გრავიტაციულ ველსაც ქმნის. ამიტომ ამ შავი ხვრელის მეშვეობით ეს ორი ტერმინი ეს ორი ცნება აი, ეხლა გაჩვენებთ ერთ-ერთ მეთოდს, როგორ გავარკვიოთ მოცემული სილოგიზმი სწორია თუ არა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ალბათ ხედავთ მარტივად, რომ ეს სილოგიზმი მართებულია. თუმცა თავიდან რო ეწერა, იმ ფორმით შეიძლება ძალიან იმ წავსვე არ ჩანდა, რომ მართებულია. ეს ანალიზი მაშინ გვეხმარება, რომ რაღაცები გამოვაჩინოთ. მოდი ავიღოთ ეს. ეს დასკვნა შემეცადოთ გავარკვიოთ მართებულია თუ არა. რა უნდა ხდებოდეს, რომ ეს დასკვნა იყოს მართებული? თანამდებობა მართებული უნდა. არ ვარ გავს. თანამდებობა ვერ იქნება მართებული. ჭეშვარი წარმოშობა სტარი დასკვნა დანასკვნა უნდა გამოდინარო. დანასკვნა ზოგიერთი ოქტუბრად უნდა გამომდინარეობდეს, მაგრამ ჭეშმარიტება სტარობის ტერმინებში არ არის აუცილებელი, რომ სამხრეთი ჩეშმარიტი არის აუცილებელი, ის არის თუ წანამდებობ ჩეშმარიტი დანახვისა და გამოდიოდა ის ყველა იმ შემთხვევაში ეს წარმოდგენა და დაგნახვა უნდა გამოდგეს. ამიტომ ახლა რა უნდა ვქნათ? უნდა რაღაცნაირად განვიხილოთ ყველა ის შემთხვევა, როცა წარმოდგენა ორივე არის ჭეშმარიტი და ნახოთ ყველა ამ შემთხვევაში ხდება თუ არა ის შემთხვევა. როგორ შეიძლება რომ ყველა შესაძლო შემთხვევა რაღაც უამრავ შემთხვევა არის? ახლა ეს შინაარსებიც კი მოვაცილებთ ამ ემსს და ეს ნებისმიერი რამეები შეიძლება დიაგრამების დიაგრამის მეშვეობით. მოდი დავხატოთ ხო სამი ტერმინია. სამი ცნება. ამიტომ სამი სიმრავლე არის მათი მოცულობა. ყველაფერი ეს სამი სიმრავლე წარმოადგენს დიაგრამას. თუ ხოცა ორი სიმრავლე, როდესაც მაკაცების შეშფარდება სტარბაზო საუბრობთ, ეხლა გვექნება სამი. ამიტომ ცვლილებას ესენი ერთმანეთს მოკავშირებს. აი ახლა მოდი დავწყოთ. მოდი ვთქვათ პირველი მარტი პირველი წამოყარი ან ჩეშმარიტი და ორი ჩეშმარიტი. ყველა იმ რაღაცა. თუ პირველი წამოყარი ჩეშმარიტი დიაგრამაზე როგორ ავსებთ? აი ეს ორი არის, უნდა იყოს ჩაერი. აქ არიან პოტენციურად ის ინდივიდები, რომლებიც ემში არიან და პეში არა. ამიტომ თუ ეგეთი არ არსებობს, თუ ყველა იმ პეა, მაშინ აქ უნდა იყოს სიცარიელე და ამას ვითერიფერი თავში. ანუ ის ანუ აი ხალხი ის ის ხო ჯერჯერობით არაფერს მექანიკურად უბრალოდ ავსახავთ ამ ინფორმაციას დიაგრამაში. უბრალოდ ჯერ ავსახავთ ყველა ეს არის ეს. რა გამოვა მე რა ნახე. და შემდეგი უნდა რომ მეორეც ჭეშმარიტი იყოს. აი ზოგიერთი ემი არის. ამიტომ იქ სიმბოლო უნდა ჩავსვათ ემის და ესის საერთო ნაწილი. მაგრამ ემს და ეს საერთო ნაწილად დარჩათ მხოლოდ ეს. მხოლოდ ეს უკვე გავაფერა და ამ ჩავსვათ ესის. მორჩა, რაც იყო წანამდვრებში მოცემული, ის ავსახებ დიაგრამაზე. ანუ ეს ორივე წანამდვარი რო ჭეშმარიტი იყოს, ამისთვის აუცილებელია რომ კონდეს აი ესეთი სიტუაცია, რომელიც ამ დიაგრამაზეა გამოსახული. ზუსტად ავსახე რასაც წანამდვრები გვეუბნება. ახლა მოდი ნახოთ. ამ დიაგრამის მიხედვით დანასკვნა გამოდის ჭეშმარიტი. ხო, გამოდის, იმიტომ რომ ეს და ეს საერთო ნაწილში აქვს რაღაც.
ამიტომ ეს დასკვნა გამოვიდა ეს სილოგიზმი გამოვიდა მარტივად. კი, შეიძლება ამ მეორე დიაგრამების მეორე მეთოდი რო არის, როდესაც პირდაპირ ავსახავთ ამ სიმრავლეებს შორის მიმართებას, ხო შეგვეძლო? შეგვეძლო, აი ეს გამოვიდა. ეს არის ორ შემთხვევაში შეგვიძლია. ერთი როცა ერთი დაპირისპირება იქნება, მეორე როცა იმი არის ჩაფული. და მე აი ესე გაგვეგრძელებია. ხო, აი ესე მე შეგვიძლია გაგვეგრძელებინა. ოღონ ამას უკვე ორი შემთხვევაა. და ეს შემთხვევები მრავლდება და ცოტა ტურისტება ხოლმე არ არის. თუმცა ეს მეთოდი მუშაობს. ინამდვილეში წიგნში აღმოჩნდა ეს მეთოდი. ახალი ტრაქტორი ამიტომ აქ მომეთოდს გასა. ამ მეთოდი ძოს უფრო გაუადვილდება ამ დიაგნოზის ამის ამის. არა დიაგრამების საკითხი ხო? ან მოსამოთ. აი ჩემთვის. მართებულობას აი ესე გავაკეთე. თუ არ არის მართებული, ესეც გამოჩინება ამ დიაგრამაზე. მაგრამ არა მართებულობა რო უკეთ გამოჩინდეს. არ გიახოვნე რომ კონკრეტული მაგალითი გამოვაჩინე. ახლა აი იმი და პრემ აფშულა. აი იმი რა აფშულა. ფუნქციების გარშემო თრიალოგი. ხო, ეხა ამ ოსილოგიას შევხედოთ. და დავინახოთ რაღაც გავსებები და გავსხოვებები მათ შორის. გავაანალიზოთ შედარებითი ანალიზი. ესე არსობრივად. ესე იგი ეს მოდი წაიკითხებ პირდაპირ ეს სილოგიას და ეს სილოგიის და მე ვკითხავთ თქვენ აზრს შესაძლოა. სილოგიზმი. ამ ყოველ მეთოდს ეხელი საწყვეტ მან შეგდო, ხო, თორე ხაგან იქნება პირველ სილოგიზმთან ისეთ მან შეგდო. ძალიან. ხელი საწყვეტ. ვისურდა აზრი გამოდოს. მიშა შეიძლება აზრი აღგვანიშნოს. აბსოლუტურად იქნება ზოგიერთი ზოგიერთი ფიქრები და ცნობა. აა ეგ ისტორია ზოგიერთი. რა იქნება სულ ეს ხარ, მაგრამ რაც ეხა არის სლაიდზე გამოსახული. ეს მართებული სლაიდი. კი. და თვითონ ეს შემაგენელი ბაკაცები ჩვენ სამყაროსთან მიმართებაში ჩეშმარი და ჩვენ გადავწყდით. არა, რა არის რეალური? მაგრამ რეალურად არა. სამივე არის ცდას. ჩვენ როგორც ვიცით, ჩვენი სამყარო, რაიც მოძრავს მოსამართლეები, აცხოვრობენ. თუ ვიღაცა ან არ მოიძომა და ისე არ გაწუმა. ყველა მოხილავლების პერსონალიაც არ არის მაგრამ და არც ის რო ზოგიერთი. აი გოდი გავანალიზოთ. რა არის აბსურდი და რა არის პერსონალიტეტი? ეს არის ესე დიდი ტერმინი მინდა უნდა დასწრაფოს დიდ წარმოშობაში ან რომელიც მოვაწყოთ. აი, ახლა მეორე დასწრაფოში. მეორეზე ეს ერთმა შეგვიძლია. არ არის სწორია. თვითონ წინადადებული ჩეშმარიტი იყო. ჩეშმარიტი სხვა ყოველ ხალხთან აკვა ჭეშმარიტი წინააღმდეგობისგან შეგვიძლია ადამიანი ხარჯავს. ყველაფერი ჭეშმარიტია, მაგრამ დასკვნა არ არის. როგორც დასკვნა უარყოს. ეს როგორც დასკვნა უარყოს, ნამართულია. მაგრამ შინაარსები არ შეესაბამება რეალობას. ანუ სამივე ეს წინააღმდეგობა. ამიტომ დასკვნებიდან შეიძლება იმშვიდები. მართებული დასკვნა და პირიქით ჭეშმარიტი წინააღმდეგობისგან შეიძლება იყოს შეგვიძლია არამართებული. ესე იგი შეიძლება ჭეშმარიტი და ხარობა, როგორც შემთხვევითი რაღაცეები. ოღონდ შემთხვევითი არ არის თუ ერთობლიობაში ვიხედავთ, იმიტომ რომ სწორი დასკვნის შემთხვევაში ვერ მოხდება ისე რომ რაღაცა არამართებული ჭეშმარიტი იყოს და დანაშვილის და ჩვენ აი ამას აი ესეთი რაღაცები გვაინტერესებს. მართებული დასკვნა გვაინტერესებს. რაღაც შემთხვევაა. ეს არის ის. ხო, ჩვენ რეალობაში კი. მაგრამ მაგათი
შეიძლება წარმოიდგინოთ რომელიმე ფაზის საწარმოს რეალობა გავწმუნდეთ რომ ეს გასულა არამართებული არის ისე დიაგრამის ხა დიაგრამა რომ ეს დიაგრამა მიგვანიშნებს თქვენ როგორ შევარჩიოთ ესეთი სიმრავლე რომლებსაც რო ჩავსვათ ამბობენების ნაცვლად აშკარად გამოჩნდება რომ ეს დასკვნა არის არამართებული ანუ თანამდებობა გამოჩნდება შეიძლება დანაშოთ გამოჩნდება რომ ცდა მაგრამ იგივე შეგვიძლია მივახციოთ ხანდახან ჩვენურად მოვიკითხეთ ჩანაცვლებას შეგვიძლია აქ მონაცემთა ტერმინები სხვა ტერმინებით ჩავაცოთ და იგივე შედეგს მივახვით. დავინახოთ რომ წანამდებობა ჭეშმარიტი გახდება და დანაშვილიც და ისე რომ ფორმა დასკვნის არ შევწუხოთ. ხოლო ტერმინები ჩავაცოთ იგივე და სხვადასხვა სხვადასხვა. ხოდი ეს გავაკეთოთ და მაგალითად ხატვარი ჩავაცოთ შავი რამი ხალი ჩავაცოთ აბიტა ჩვენი ჩავანაცო ადამიანი ჩავანაცო ცხოვრება. აშენ ერთად ესე დასწრო. ზოგიერთი შავი რამ კატა, ყველა კატა ცხოველია, ეს ორი ჭეშმარიტია, მაგრამ დანაშვილასაც ვეკლოთ ყველა შავი რამ ცხოველია. ანუ ამ ჩანაცვლების გზი ის ჩვენ მოგვიანებით ამ ფორმის, იგივე ფორმის დასწრო, რომელიც უკვე აშკარად ჩანს ჩვენ სამყაროსთან მიმართებაში. то арамартеса да როგორ გეყადრება? და რამაშო ვერაფერს ვერ დაგეყადრება. დაარაფერ შუაში არა. დასკვნას თუ ერთი განსხვავება მაინც აქვს, როდესაც ის არამართებულია, მორჩა ის არამართებულია. არ არსებობს 90% მართებული დასკვნები და რაღაც 77% მართებული დასკვნები. დასკვნა ან 100% მართებულია, ან არ არის მართებული. როგორ თქვენი 90% ან პრინციპს და სხვა გარანტიულ. არა, ან 51-ს ღებულო. არა. იმ ზულს ის სხვა ხერხს. ზულს ის ზავს. იმას ან პრინციპი. ან პრინციპი ვერ გაგებს, იმიტომ რომ იმას რომ მაგაცის ფორმა არა. აი ეს აქვს ეს ყველა ზოგიერთი ეს კოდი ჩვენ მათი შინაარსი და ამ საშუალებით შეიძლება იქეთ არის. აქ კიდე ერთხელ გავიმეორებ. დასკვნას თუ ერთი შემთხვევა მაინც აქვს, როდესაც არამარტო ჭეშმარიტი დასკვნა, დასკვნა არ არის მარტო. ამიტომ ის რომ ჩვენ მოვძებნით ეს ერთი შემთხვევა, ეს სამსვენი დასკვნა არის. არა, ამორ დასკვნას არის. ჩანაცვლება გავაკეთე. ფორმა შევინახოთ, უბრალოდ შინაარსები შევცვალოთ. დასკვნის მართებულობის ფსიქოლოგიური მნიშვნელობა აქვს მხოლოდ სპორტს.
არა უნდა ისე შევარჩიე ჩვენს ჩანაცვლებს რომ იგივე ფორმა შეგვენარჩუნებინა ოღონდ დაგვენახა მიგვეღო შევეცო წარანდომის შეშფარდება და დაგვწყვეტს და იცი არ მინდა რო დაგვენახა რომ ეს არ ამართებული დაგვწყვეტს დასვენის მართებულობაში ესე ვერ დავწყვეტე რამდენიც არ უნდა ვანაცვლოთ და არ გამოდიოდეს აი ეს აკრძალული კონფიგურაცია ხო მაინც ვერ დავწყვეტებით რომ ის მართებულია მართებულობას ჭირდება სხვანაირი დასაწყისი არამართებულობის ერთი მაგალითი საკითხი. ესე იგი ეს ფორმა რომელიც ამ საერთო იყო რა არის? ხო, გადავწერო სტანდარტული ფორმით. იქნება აი ესეთი ფორმა. ახლა თქვენ დააკვირდებით რომ აქ იწება პოლატი მე არის ზოგიერთი და მე ისევ ყველაზე. რაც აქ ეგრე არის, ხო, იმიტომ რომ აქ არის ყო სტანდარტული ფორმა ჩაწერილი და ახლა გადავწერეთ. დიდი ტერმინი სადაც დიდი წარმოდგენა სადაც დიდი ტერმინი მოასწრებს დასავლეთ პირველობას. არის ეს ახლა ამ ფორმის ანალიზის საფუძველზე შეგვიძლია თუ არა რამე გავაკეთოთ. მოდი თვითონ ეს ფორმა რაღაც ნაწილებად დავშალოთ, ხო? ამ ფორმაში რაღაც ელემენტები მონაწილეობს, რომლებიც ცალ-ცალკე განვიხილოთ და მე ამათი საშუალებით იქნებ მოახდინოთ ამ სხვა რაოდენობა სილოგიზმების კლასიფიცირება. აც უჯრებში ჩალაგება და კარგად მოწესრიგება, მე უფრო ადვილი იყოს მათი ანალიზი და მათ საფუძვლობა არამარტო სხვაზე რომ ინფორმაციას მოვიპოვო, ამ ინფორმაციის რაღაც კარგად წარმოდგენ და მოწესრიგება. ესე იგი, ვაკა ესეთი ფორმა. ყველა სილოგიზმი, რომელსაც ესეთი ფორმა აქვს, იქნება ერთმანეთის მსგავსი. მართლობა არამარტო ეხა ამ ფორმიდან გამოვყოთ რამდენიმე ელემენტი. ერთი ელემენტი არის რა მიმართებებია დიდში, ცირეში და დაცვაში, ხო? აი მაგას აი ამ მიმდევრობას ეწოდება მოდუსი. მოდუსი არის აი ეს ათეხა მომი არასწორად წერია. წინ რა წერა ის მაგას ამ ფორმაში. ეს არის მოდუსი, ხო? დია მოდუსი. პულის მაგარო ჯერ არის ზოგიერთი მერე მაგრამ რა შეიძლება უცხოს რა შეიძლება უცხოება დიდის დიდი შრო აიპოცა ყველა და ზოგიერთი რო შეუ ეგ მოდუსში ხო უკვე ჩაწერილი ეს მოდუსის გარდა კიდე რა შეიძლება იყოს უცხოებადი ამ სილოგიზმში რა შეგვიძლია მაგრამ ამას შეუცვალოთ ისე რომ რაღაც სხვა სილოგიზმი სხვა ფორმის სილოგიზმი არის არა ისე რომ მეორე წარმოშობაში რაც არის პირველ ადგილას ის იგივეა რაც დანაცვლში რო პირველ ადგილასა და ასევე ესეც პირველ წარმოშობაში რაც არის მეორე ადგილას ის იგივეა რაც დანაცვლში რო მეორე ადგილასა აი ეს არის რაღაც ინფორმაცია რომელიც სილოგიზმის ფორმისთვის ასევე მნიშვნელოვანია და ამას ვფიქრობ და ვაკ მოდუსი და ეხა მოდუსი გასაგებია რა ჩვენ ფიგურაზე ეხა ამ ფიგურაში ისი დამახსოვრება გვჭირდება რომ ფიგურა ზუსტად აღვნიშნოთ. ეს ხო ისედაც ვიცით რომ აქ იქნება რომელიც საშუალო ტერმინი არ არის. ის იქნება მცირე ტერმინი და ის იქნება ზუსტად დანასკვნის სუბიექტი. ეს ვიცით სტანდარტული ფორმა. ამიტომ ამის დამახსოვრება აქაც ვიცით რომ რომელიც საშუალო არ არის ის იქნება ზუსტად იგივე რაც დანასკვნის პერიოდში. დიდი წანამწვარია, დიდი ტერმინი იქნება მე. ერთადერთი რაც უნდა დავმახსოვროთ პრინციპში არის საშუალო ტერმინები სად არის და რომ ესენი არის ერთი და იგივე. ეს ხაზი მაგას მიგვანიშნებს.
ანუ რო გავამართლოთ ეს მოხაზულობა, ასე ვთქვათ. საკმარისია, აი ესეთი მოხაზულობა დავემახსოვრე. აი რა გახსოვთ ის უბრალოდ რომ განახეთ აი ეს ცხენი ცხოველი რომ გავანახეთ ის მოხაზულობა. იქ იყო Z. აქტივი არის შეტრიალებული საკული Z, ხო? აი ეს არის პირველი ფიქრი, როცა აი ესეთ მოხაზულობასთან. ეს არის პირველი ფიქრი. სუბოქსი ნამდვილად 4 ფიქრი. ის რა თავიდან არის მე 4 ფიგურა და მეორე და მესამე ფიგურა. მეორე ფიგურა რა არის, როცა საშუალო ტერმინი ორივე წარმოგვარში არის, როგორც წესი. მესამე ფიგურა რა არის, როცა საშუალო ტერმინი ორივე წარმოგვარში პირველ ადგილას არის, როგორც წესი. ის არის კონსენსუსი. სულ ეს არის ამ ფიგურების ფილოსოფია. ხო? დაცემ ხოლმე ზახარია თორემ გონოთ. არა, მარკეტინგობაც ახლა ცოტა ხანში უძლებ უბრალოდ ახალისხებს ყველანაირს. ბაჭო, მარკეტინგს გავარ ანუ ეს შეერთებული რაც არის ის მიგვანიშნებს საშუალო ტერმინს ამოჩავს. დანარჩენს მე აღვადგენ ისეთი დიდი ტერმინები. აი, ნუ დავაშენ. ეს არის 4 ფიგურა. ეხლა მაგალ პირველ ფიგურაში რამდენი მოდუსი? ეხლა მოდუსი არის ამ ტირების ნაცვლად. უნდა ეწეროს რაღაც კონკრეტული მაკავშირებული. ოთხი მაკავშირებული. სამი დოგი მაშინ გავდი. რა. რამდენიაირი პირველი ფიგური სილოგიზმი გვექნება? პირველ ადგილას რამდენი რამ შეიძლება? 97. 2-ში იქნებოდა სამი მაკავშირებელი როკთან. 2 იყო. ესე გაჩერგულია 4 რაღაცა ჩავსვათ, ახაც 4 რაღაცა, ახაც 4. 4-ში რომ შეიძლება 4. 64. ირო ფიგურაში ხო 64 მოდის. მეორეში 64, მესამეში და მეოთხე. სულ გამომიდა რამდენი მოდუსი არსებობს? რამდენი ფორმა არსებობს? 256. სულ არსებობს 256 სხვადასხვა ნაირი სილოგიზმი. ესე იგი ეს სილოგიზმების სხვა რომელიც ესე რომ წარმოიდგინოთ თავიდან უსასრულო და მოუწესრიგებელია, სიგამბულე შეგვიძლია ძალიან კარგად მოვაწესროთ და ჩავსვათ 4 ხუთში, რომელშიც თითოეულში იქნება 64-64 ხუთი. ეს რაღაცა იქნება. ამონდა ამეებიდან 256 ზოგი არის მართებული და ზოგი არ არის მართებული. ეხლა სხვა რო არაფერი არ კონდეს ხელ, ის მან შეგვიძლია რომ დიაგრამების მეთოდი მიიღოს და ეს 256-ში დავარვით მართებული თუ არა. ეგ ექნება დავალი. აბედნიერო, დაგვი უკვე გაკეთებული. ამას აკეთებენ საუკუნეების განმავლობაში და მთელი ეს სისტემა ძალიან კარგად მოაწესრიგეს. ნელ-ნელა კიდევ უფრო კარგად გამოჩნდება ის წესები, რომელიც ამაში არის ჩადებული, ამ სწორი სილოგიზმების არჩევა. ეხლა უბრალოდ ნახავ რამდენი არის სწორი სილოგიზმი ამ 256-ში და კიდევ ფიგურაში და ამ სწორ სილოგიზმების სწორ ფორმებს თითოეულს ყია თავისი სახე. არის აი ამ ორი 256 და სულ არის 24 სწორი სილოგიზმი. ბარბარი და ბარბარა. ბარბარი. მაგას გეტყვით რატო გაგიგებული, მაგრამ ჯერ ხო მაგალითად აი ეს ფესტინო როტელია რომელი სილოგიზმი ნანაირად უნდა თქვა გითხრეს რომ აი მეორე ფიგურის ფესტინო აი ეს ხმოვნები მიგვანიშნებენ დიწანამძღვარში რა მომართება მოდ პირამ მოდუს გვეუბნება დიწანამძღვარში არის მე გვეუბნება ზოგად უარყოფითი მე არის მე ზოგი დადებული დანასხვრა არის ზოგი ფიგურაც ვიცით ამიტომ ფორმაც ვიცით ამიტომ სიმბოლიზმი შეგვიძლია ზუსტად აღვანდეთ ხო თუმცა ეს გავაკეთე ეს გავაკეთე მეორე ფიგურა სამართლის ნიშნული და ამ ფიქონდეს უბრალოდ ეს როგორც არის ეს რას ნიშნავს?
გოფანსა ხო? ესენი არის ეგრეთ შესუსტებული მოდუსი. ესენი არ არის ძალიან ძლიერი დასკვნა, თუ უფრო სუსტი დასკვნა. მაგალითად, ბარბარა არის ძლიერი დასკვნა, თუ ყველა არის შედა, ყველა ბიარი, ცემაში ყველა არის ცე. ეგეთი დასკვნა არის ბარბარა. მაგრამ რადგან დანასკვნა არის ზოგად უარყოფითი, დაქვემდებარებით, შეგვიძლია გადავიდეთ კერძოებით დადებით. ხო, ზოგად დადებით. ო, ამიტომ შეგვიძლია დანასკვნა შევცვალოთ კერძოებით დადებით. თუ წანამდგრემ ჭეშმარიტია დანასკვნა. ბარბარას დანასკვნა. დადებით. აქედან გამომდინარე ბარბარის დანასკვნა. ამიტომ ბარბარი არის შესუსტებული მოდში. რატო არის კიდევ ერთხელ შესუსტებული? იმიტომ რომ ვიცით რომ ყველა არის, ვიცით რომ ყველა ფიარიცე და დასკვნა გამოყოფა ზოგიერთ არის. შეგვიძლია უფრო ძლიერი დასკვნა გამოგვეტანოთ. აი ეს ციტრები არის შესაბამისი ძლიერები შესუსტებული. მაგრამ ეს არის შესუსტებული. ხო, ერთი საერთო ეს სამოძებელი, თუმცა ეს არ არის საჭირო. ჩვენ არასდროს არ მოგხდებით ეს ერთად. ოცა საჭირო უკუ იქნება მოცემული. ვარა და ჩვენ გეტყვით რომ თქვა შეიძლება დავალებაში ვიყო მესამე კურის დაგვრჩა. და რაც უნდა იცოდეს ფიგურების მოხაზულობა უნდა იცოდეს. და რას ნიშნავს ეს ხმოვნები ეს უნდა გესმოს. თუმცა წინა წელს იყო შემოქმედებითად გაწყობილი ხალხი, რომლებმაც ზედმეტი ენერგიის ხარჯვა იქნება და თქვენ მეხსიერებაში ზემოში აპირის დაკავება. თუმცა ახლა ფუნქციებს არ ვიცავთ, მოვლენებს თავისა იქნება, ზედმეტი თუ არ დაგესწრებით. ანუ ეს ჯობია 100-ში დაეხოთ და ეგ უფრო დაგეხმარებით. ან არა, მეცფშია ბნენა. რამე შეიძლება ყოველდღიურად შემდეგი რამდენიმე ლექცია გვექნება მუშაობა ამ სიტუაციაზე და თვითონ